ძვირფასო მაყურებლებო, ძალიან მიხარია რომ ჩვენ დღეს ისევ ერთად ვართ და მე მინდა გითხრათ რომ დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი ნიკოლო ჭღირაძე. გამარჯობათ ბატონო ნიკოლო. გამარჯობათ. ბატონო ნიკოლო, მაინტერესებს როგორ მოხდა? დიახ. არა უშავს. ბატონო ნიკოლო, მაინტერესებს როგორ მოხდა ის, რომ თქვენ გახდით პრინცი და თქვენ დაიბღარეთ მთელი მსოფლიო. დიახ. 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 ძალიან კარგი, ძალიან სასიამოვნოა. ბატონო ნიკოლო, მე მაინტერესებს თქვენი კარიერა, როდიდან დაიწყო? მე როგორც ვიცი, დედა თქვენი არის ძალიან ცნობილი ვარსკვლავი. დიახ, ასევე თქვენი ნათლიაც ცნობილი ვარსკვლავია. დიახ. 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 კეთილი. გასაგებია ბატონო ნიკოლო, თქვენ ძალიან დიდი დრო გაქვთ. ძალიან ცოტა დრო გაქვთ, უკაცრავად, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი სტანდარტ ცნობილი ფიგურის ჩემთან სტუმრობა. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩემთან სტუმრობისთვის და დაგემშვიდობოთ კეთილი სურვილებით. კარგად ბრძანდებოდეთ..